ახალი კანონის მიხედვით თეატრების შესახებ ყველა თეატრში აბსოლუტურად დაინიშნა სამხატვრო ხელმძღვანელი კონკურსის საფუძველზე. ერთადერთი გამონაკლისი არის ჩვენი თეატრი, რომელიც დაფუძნებელი არის მერია. Ჩვენ ვითხოვთ კონკურს, სამართლიან კონკურს, რათა დაგვენიშნოს სამხატვრო ხელმძღვანელი. კონკურსი არ არის გამოცხადებული, ჩვენ ვართ ჰაერში დღესდღეობით, სეზონს ვერ ვცნით, დავჭით უმუშევრები უკვე მეორედ. Ეს მოხდა ორ თვეში, უკვე მეორედ გამოკეთეს ასეთი რაღაცა და გაურკვეველია ჩვენთვის რა ხდება და როგორ ხდება. ჩვენი კანდიდატი არის ბატონი ანდრო ენუქიძე, რომელიც არის პროფესიით რეჟისორი. Im Kanandeubas von der Zitatisan. Critica Gauzoni, Mushova, Sumisa, Sahali, San Fatro, Controlli, Chiara, e Teatro. Attitudis Gano, Washington, San Fatro, Controlli. Reidan, Attitudis Gano, Washington, Washington, Attitudis Gano, Washington, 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 Candidate che passano a scuola, ma non è bismillo, perché il passaggio è la bicicletta, non è bicicletta, ma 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 non è კონკრეტული კანდიდატი წვენა და იმიყო ფოლკის გადაწყვეტილება და არის გადაწყვეტილება რა ვთქვა მე ვინმეს მიმართ გამოჩნდა იმის სიმპათია ასე რომ მე ვიყო საფიო ზან კიდევ ერთხელ ვიზორებ გადაშეფთ